მოგესალმებით, უყურებთ მომბეს 6-საათზე. სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი იზრდება პრემიერ-მინისტრის განცხადება და გამოხმაურება პარტნიორების გადაწყვეტილებაზე. ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილის ვიზიტი თბილისში. შეხვედრები მართვალგუნთან და ოპოზიციასთან. თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 100 მილიონი ლარით იზრდება. აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. მინისტრი კობახიძემ ასევე გამოეხმაურა თავდაცვის სფეროში თანხების შეჩერებაზე ამერიკისა და ევროკავშირის გადაწყვეტილებას და მას სამწუხარო უწოდა. მისი თქმით, ეს არ პასუხობს მოლოდინს ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით. კობახიძის განცხადებით, ამ პარტნიორულ ურთიერთობებს ნამდვილად სჭირდება გადატვირთვა, რისთვისაც ქართული მხარე მზად არის. გადაწყვეტილება არის სამწუხარო, რაც უკვე აღნიშნე. სამწუხაროა იმდენად, რამდენადაც ის არ პასუხობს ჩვენს მოლოდინს ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით. მე კიდევ ერთხელ დააღნიშნო, რომ გასული 4 წლის პოლიტიკური მოვლენების ფონზე ამ ურთიერთობებს ნამდვილად ჭირდება გადატვირთვა. ამისთვის ქართული მხარე, ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი სახელმწიფო არის თავიდან ბოლომდე მზად და ვარ შემოხვედრილი ნაბიჯების მოლოდინში. რა თქმა უნდა, ასეთი გადაწყვეტილებები არის კონტრპროდუქტიული ამ თვალსაზრისით, ურთიერთობების გადატვირთვის თვალსაზრისით, თუმცა მე კვლავაც ვიტოვებ იმედს, რომ მომავალში გადაიქმნება პრაგმატული, რაციონალური, სწორი, სამართლიანი ნაბიჯები და სწორედ ასეთი ნაბიჯები შეუწყობს ხელს ურთიერთობების გადატვირთვას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. ჩვენ ვართ ამისათვის თავიდან ბოლომდე მზად. პრემიერ-მინისტრის ხრიდან და ასევე ჩვენი პოლიტიკური ლიდერების ხრიდან არაერთხელ გაკეთდა განცხადება, რომ არსებობს საკითხები, რომელსაც სჭირდება გააზრება და მნიშვნელოვანია, რომ იქნეს მოხდეს გადატვირთვა მხრივ ურთიერთობებში და ამისთვის საქართველოს ხელისუფლება მზად არის. რა თქმა უნდა, კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში ალბათ საუბარი ეხლა არ იქნება ჩვენის ხრიდან უპრიანი. აქ საუბარია იმაზე, რომ წლების განმავლობაში არსებული სხვადასხვა საკითხები, რომლებზეც არსებობს განსხვავებული პოზიციები, უნდა იქნეს შეჯერებული და ეს პოზიციები საბოლოო ჯამში უნდა დაახლოვდეს. ამის შესაძლებლობას ჩვენ ხედავთ და ამის მოვედენიც გვაქვს. ეს საკმაოდ დასანანი და გაუგებარი გადაწყვეტილებაა ჩვენთვის, იმიტომ რომ წლების განმავლობაში თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი არაერთი წარმატებული შედეგი, რომელიც არის მნიშვნელოვანი როგორც საქართველოსთვის, ასევე ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოებისთვის. ასევე გაიზრდება წლევანდელი ბიუჯეტი 519 მილიონი ლარით. ეს კიდევ ერთი განცხადება, რომელიც გააკეთა პრემიერ-მინისტრმა. კობახიძის განმარტებით, თანხები გადანაწილდება შემდეგნაირად: 115 მილიონით მოიმატებს ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, 100 მილიონი დაემატება თავდაცვის უწყებას, 80 მილიონი კი განათლების სამინისტროს. დაფინანსება გაიზრდება სხვა უწყებებსაც. პრემიერის განმარტებით, პირველი ორი კვარტალის განმავლობაში იყო მაღალი ეკონომიკური ზრდა და ასევე ფისკალური კონსოლიდაციის მაღალი მაჩვენებელი, რაც ბიუჯეტის გაზრდის საშუალებას იძლევა. 519 მილიონი ლარით შეგვიძლია გავზარდოთ წლევანდელი ბიუჯეტი და უკვე ქონდა მსჯელობა ამ თანხის საავადმყოფო განაწილებასთან დაკავშირებით და ფიქრობთ, რომ ეს თანხები განაწილდება შემდეგი სახით: 115 მილიონით გაიზრდება ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, 100 მილიონი დაემატება თავდაცვის სამინისტროს, 80 მილიონი დაემატება განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს, 33 მილიონი გაიზრდება კულტურის და სპორტის სამინისტროს ბიუჯეტი, 10 მილიონი დაემატება შინაგანსაკუთრება სამინისტროს, 10 მილიონი რეგიონულ განვითარებას და ინფრასტრუქტურას, 6 მილიონი გაიზრდება საგარეო საქმეთა სამინისტროს ბიუჯეტი, ცესკოს დაემატება 3 მილიონი ლარი, 60 მილიონი ლარით გაიზრდება სტიქიის ლიკვიდაციო ღონისძიების ბიუჯეტი და 102 მილიონი დამატებით გადაეცემა მუნიციპალიტეტებს. ასეთი არის, ასე ვთქვათ, ეს შემოთავაზებული განაწილება, რის მიხედვითაც მომავალში ვიმოქმედებთ. თავდაცვის სფეროში თანხების შეჩერებაზე ამერიკისა და ევროკავშირის გადაწყვეტილებას ეხმაურება პოლიტიკური სპექტრი თბილისში. ამ ნაბიჯს მართველი გუნდი სტრატეგიულად გაუგებარს და სამწუხაროს უწოდებს. საპარლამენტო უმრავლესობაში კი ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება განსაკუთრებით გაურკვეველი იმ ფონზეა, რომ დასავლეთი რუსულ საფრთხეებსა და რისკებზე ყოველდღიურად საუბრობს. ოპოზიცია პარტნიორების გადაწყვეტილებას მართველი გუნდის პოლიტიკის ლოგიკურ შედეგად მიიჩნევს და ამ კონტექსტში საუბრობენ 26 ოქტომბერს ხელისუფლების ცვლილების საჭიროებაზე. აი, როდესაც ქართულმა მოსამომ თავად უარი თქვა დემოკრატიაზე და საერთო ღირებულებებზე, ხოლო ნატო არის პოლიტიკური და სამხედრო გაერთიანება, სადაც დემოკრატიული ნორმების გარეშე ქვეყანა ვერ მოხდება, რა თქმა უნდა, ეს ასუსტებს ქვეყნის სუვერენიტეტს და ქვეყნის თავდაცვისუნარიანობას. ამიტომ იყო ეს კანონი რუსული, რომ ამ კანონით საქართველოს გზა სრულდებოდა ნატოსა და ევროკავშირისგან და პასუხისმგებლობა მიუხედავად იმ ცელობის საქართველოს, რომ გადაიტანოს დასავლეთზე, პირველ რიგში არის ქვეყნის მართლმხელისუფლებაზე,
რომელსაც კონსტიტუცია შეეწერა ნატოსა და ევროკავშირის წევრობა და რომელმაც კონსტიტუცია დაარღვია რუსული კანონის მიღება. უსამართლობა არის ქართული ოცნების ქცევა ჩვენს დასავლეთ პარტნიორებთან, ჯარისკაცებთან, ქართულ ჯართან და წარსულში რომ ამბობენ რაღაცაში მონაწილეობდაო, დღეს რატო არ მონაწილეობს? ანუ ქართული ოცნების გადაწყვეტილების გამო ხო არა შინაარსობრივად და ზოგადად 35 თუ რამდენი მილიონიც ეს კი არ არის პრობლემა. პრობლემა ჩემი აზრით არის რეპუტაციული, ის რომ შენ თავდაცვის საქმეში ამერიკა არ გეხმარება და ხარ მარტო დარჩენილი უზარმაზარ მონსტრთან. ეს არის მთავარი პრობლემა და ეს არის მთავარი უპასუხისგებლობა ჩემი აზრით. როდესაც ჩვენ საუბრობთ საერთაშორისო მისიებში ჩვენი ჯარისკაცების თავდადებაზე, სიცოცხლის და ჯანმრთელობის გაწირვაზე ნატოს ჯარისკაცებთან ერთად, ნატოს ხელმძღვანელობის შეფასებებზე საქართველოს თავდაცვის უნარიანობასთან დაკავშირებით და ამ დროს ევროკავშირის ელჩი ამბობს, რომ ჯარისკაცების იარაღის ნაცვლად ლომჯარია გიგაურს უყიდის მოლოტოვის კოქტეილებს. ეს არის პარტნიორული ურთიერთობა? კი ბატონო, ამაზე პასუხისგებლობა თავად აიღონ, ვინც ამ გადაწყვეტილებას იღებენ, რომ ასე უფასებენ საქართველოს მხარდამხარ საერთაშორისო მისიებში ჯარისკაცების სიცოცხლის და ჯანმრთელობის შეწირვას. მიუღებელია ეს შენ საქართველოს მოსახლეობა, ჩვენი მაგარი ბიჭები, ჩვენი თავდაცვის უცხება, სამხედრო პირები, დასაჯო ჩვენი ქვეყანა, დასაჯო იმის გამო, რომ თურმე რაღაც კანონი, რომელიც დამოუკიდებელმა ქვეყანა მიიღო, ის არ მოგწონს. და ის რატომღაც დავიწყოთ, რომ ეს მაგარი ბიჭები სწორედ სოფლიო უსაფრთხოების პროგრამებში მონაწილეობდნენ. მათ შორის ერაყში, მათ შორის ავღანეთში. და დღეს მინდა მადლობა უთხრა ჩვენს პრემიერ-მინისტრს და ჩვენს მთავრობას, რომელმაც 100 მილიონი გამოყვემისის, რომ ჩვენ თავდაცვის უცხებას კიდევ მეტად უფრო გავაძლიეროთ მათი დაფინანსება. და თქვენ გონიათ ამ თქვენ 30 მილიონით, ესე იგი, დააჩოქებთ ჩვენს ქვეყანას? ძალიან ცდებით, ბატონო ჰერჩინსკი. ჩვენ ველოდებით, რომ უახლოეს პერიოდში, ალბათ სავარაუდო არჩევნების შემდეგ, გადატვირთვა მოხდება ურთიერთობებისა და შემდეგ ალბათ შეხრცხვებათ ჩვენი მოსახლეობისთვის თვალებში ჩახედვით. ცრუბრალდებების ნიაღვარში უნდა გვახსოვდეს, რა არის სიმართლე. დემოკრატიული და ინსტიტუციური განვითარებით უკვე წლებია ვუსწრებთ ნატოს წევრ ბევრ ქვეყანას. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარე წერს. პაპუაშვილი აღნიშნავს, რომ საქართველო ნატოს არაწევრი ქვეყნებიდან ავღანეთში ქართული ოცნების ხელისუფლების გადაწყვეტილებით მტკიცე მხარდაჭერის მისიაში ყველაზე დიდი კონტინგენტით მონაწილეობდა 2015-21 წლებში. თავად ნატოს წევრებთან შედარებით კი მეოთხე ვიყავით ამერიკის, გერმანიის და იტალიის შემდეგ. არაფერს ვიტყვი იმაზე, თუ ვინ რა სირთულის დავალებებს ასრულებთ და ჩვენი გმირი ჯარისკაცების ისტორიები და გაღებული მსხვერპლი ყველამ ვიცით და ყველას გვახსოვს. ცალკე ისტორია, თუ რა როლი შეასრულა საქართველომ 2021 წელს ავღანეთიდან ნატოს ჯარების სწრაფი გამოყვანის უზრუნველყოფაში. ისიც კარგად გვახსოვს, რომ დემოკრატიული და ინსტიტუციური განვითარებით უკვე წლებია ვუსწრებთ ნატოს წევრ ბევრ ქვეყანას. აღნიშნულია პარლამენტის თავმჯდომარის მიერ სოციალურ ქსელში გავრცელებულ განცხადებაში. ნატო 75 სამიტი ვაშინგტონში დასკვნით ეტაპზე გადადის. კომუნიკე 32 წევრი ქვეყნის ხელმოწერით შემუშავებულია. ვაშინგტონის სამიტის დეკლარაციაში საქართველოსაც არის საუბარი. დოკუმენტი მოუწოდებს რუსეთს გაიყვანოს თავისი ძალები ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ამასთან დეკლარაციაში დასავლეთ ბალკანეთსა და შავი ზღვის რეგიონებზე საუბრისას ხაზგასმულია, რომ ნატო მხარს უჭერს ამ რეგიონების ქვეყნების ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ასევე წერია ისიც, რომ აღნიშნული რეგიონები ალიანსისთვის სტრატეგიული მნიშვნელობისაა და ნატო რჩება მათი საფრთხოებისა და სტაბილურობის ერთგული. ამერიკაშია საქართველოს დელეგაციაც. საგარეო საქმეთა მინისტრი პარტნიორებთან აგრძელებს შეხვედრებს. სამიტის ფარგლებში ილია დარჩიაშვილი ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილეს ჯონ ბასს შეხვდა. როგორც დარჩიაშვილმა სოციალურ ქსელში დაწერა, დისკუსიისას ხაზი გაესვა სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობას და კიდევ ერთხელ დადასტურდა საქართველოს ერთგულება ევროკავშირისა და ევროატლანტიკური მომავლის მიმართ. საქართველო თავისი ადგილი დაიკავა. დამეფიქროთ, არა მხოლოდ პარტნიორობის, არამედ სხვა ჭრილში და სხვა თემებთან დაკავშირებით, მათ შორის როგორიც არის პარტნიორი ქვეყნების გაღებული წვლილი და მსხვერპლი ნატოს საერთაშორისო ოპერაციებში, კი ვინმეს და რომელიმე პარტნიორს, და არა მხოლოდ პარტნიორს, არამედ თვითონ ნატოს წევრ ქვეყნებსაც შეუტანია წვლილი. პირველი ყოველთვის ისიც, რომ აღიარებული არის ჩვენი ქვეყანა. იმ ბარბაროს უქმედებებთან, ადამიანის უფლებათა დარღვევის
ასევე ომის დანაშაულებების და ასე შემდეგ სხვადასხვა კონტექსში ნახსენებია საქართველო და ჩვენი მეგობარი და პარტნიორი მოლდოვა, სადაც რუსეთს კიდევ ერთხელ მოუწოდებენ, რომ დაუყოვნებლივ და უპირობოდ გაიყვანონ თავიანთი სამხედრო შენაერთები საქართველოდან და მოლდოვიდან. ხარებმა ისაუბრეს ორმხრივი ურთიერთობის ყველა ძირითად მიმართულებაზე, რაც აქტუალურია დღეს შექმნილი გარემოებიდან გამომდინარე. ბუნებრივია გამოხატული იყო სინანული იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს არსებული ორმხრივი სიტუაცია სტრატეგიულ პარტნიორებს შორის არ შეეფერება იმ მდგომარეობას, რომელსაც ნამდვილად იმსახურებს საქართველოსა და ამერიკას შორის სტრატეგიული პარტნიორობა, და ბუნებრივია იყო დეტალურად საუბარი იმ გზებზე და ნაბიჯებზე, რა ნაბიჯებიც უნდა იყოს გადადგმული იმისთვის, რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ნატო 75 საიუბილეო სამიტი და ლიდერების მიერ მიღებული კომუნიკე შეფასებების თემა თბილისში. ოპოზიციის თქმით, ტექსტში საქართველო მხოლოდ ერთხელ არის ნახსენები, რაც მათ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის პროცესში უკანდახევად მიაჩნიათ. მათივე შეფასებით ამის მიზეზი ხელისუფლების პოლიტიკაა. ოპონენტების პოზიციას არ იზიარებს მართველი გუნდი. ისინი აცხადებენ, რომ ნატო კომუნიკეში ნათლად არის გამოხატული მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ. რაც შეეხება საქართველოს სწრაფვას ალიანსისკენ, ფაქტია, რომ ნატო ღიაკარის პოლიტიკის მომხრედ რჩება, ნათელი დასტურია ამის ლიდერების პოზიცია ასპირანტ საქართველოსთან მიმართებაში. საქართველო აუცილებლად გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი სახელმწიფო. ეს არის ის ჩანაწერი, რომელიც საქართველოს თითოეული მოქალაქის და ქვეყნის სტაბილური განვითარების გარანტია იყო და ეს ასეც უნდა დარჩეს. მაგრამ დღეს მიღებულ ნატოს კომუნიკაში ეს ჩანაწერი აღარ არის. დღეს დამდგარი ძალიან მძიმე შედეგი არის დასტური იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება, ნაცვლად საქართველოს ინტერესების დაცვისა, დაკავებულია ქვეყნის ინტერესების საბოტაჟით. ნატოს სამიტების დეკლარაციაში ეტაპობრივად ჩანს, თუ როგორ ღალატობს ქვეყნის ინტერესებს ქართული ოსნება, როგორ უახლოვდება რუსეთს, და ეს ზუსტად ემთხვევა იმ რიტორიკას, იმ პოლიტიკას, რასაც ქართული ოსნება აწარმოებდა ბოლო სამი წლის განმავლობაში. ყველა მნიშვნელოვანი თეზისი იქნა ამოღებული: საქართველო ნახსენებია მხოლოდ იმ კონტექსში, რომ რუსეთმა ჯარი უნდა გაიყვანოს მოლდოვიდან და საქართველოდან. აი აქამდე მივიყვანა ქართულმა ოსნებამ. ევროკავშირის კარი ჩაიკეტა, ნატოს კარი ჩაიკეტა. ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად საქართველომ შეცვალა თავისი პოლიტიკური ორიენტაცია. ნატო სამიტის წინ ოპოზიციას ჩვენს ქვეყანაში ჰქონდა ყიჟინა ატეხილი, რომ საქართველოს არ იწოევდა თურმე ნატო ამ სამიტზე. შემდეგ აღმოჩნდა, რომ ვითარება პირიქით იყო და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ჩვენს ქვეყანას წარმოადგენდა ამ სამიტზე და სხვადასხვა საკმაოდ მაღალი დონის შეხვედრებიც გაიმართა და შესაბამისი შეფასებებიც მოყვა ნატოს მაღალი რანგის პირებისგან ამ შეხვედრებს, განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის ხარდაჭერის თვალსაზრისით. როგორც ჩანს, ამ ფაქტით ჩვენს ქვეყანაში რადიკალური ოპოზიცია არის ძალიან გაბრაზებული, ვინაიდან მათ არ უხარიათ არაფერი დადებითი, რაც ჩვენი ქვეყნის საგარეო მიმართულებით ხდება, და ის ადამიანები არიან პირები, ვინც ებრძვიან ჩვენი ქვეყნის განვითარებას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. დოკუმენტი, რომელიც გამოქვეყნდა 75 საიუბილეო სამიტის შემდგომ, არის განსხვავებული თავისი ფორმატით და შინაართით ვიდრენების მიერ სხვა დოკუმენტი, რომელიც აქამდე ნატო სამიტის შემდგომ გამოქვეყნებულა. იცით, რომ არაერთი და მნიშვნელოვანი არაერთი საკითხი იყო, რომელიც უკავშირდებოდა ამ საიუბილეო სამიტს, ასევე თანამშრომლობის სხვადასხვა ფორმატების იუბილესაც. მე ვიტყოდი იმას, რომ დოკუმენტში საქართველოს თავისი ადგილი აქვს. მნიშვნელოვანია, რომ არსებობს მკაფიო განაცხადი იმის თაობაზე, რომ საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებულია და საქართველოს ტერიტორიებიდან უნდა იყოს გაყვანილი რუსეთის ფედერაციის სამხედრო ძალები. ეს ერთი მხრივ. მეორე მხრივ, რაც შეეხება გაფართოების პოლიტიკასთან დაკავშირებითაც, ასევე არსებობს ჩანაწერი, შეიძლება ბუქარესტის უშუალო აღნიშნით არა, მაგრამ ნატო აღნიშნავს იმას, რომ ყველა სახელმწიფო თვითონ არის თავისუფალი მიიღოს გადაწყვეტილება, თუ რომელ ალიანსში უნდა გაწევრიანოს, და შესაბამისად ღია კარის პოლიტიკას უჭერს მხარს. ესეც ნახსენებია. მეორე მხრივ, ასევე ის კონტექსტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ როგორც ალიანსის წევრების, ასევე ალიანსის უახლოესი პარტნიორების, ისეთი როგორც საქართველო, ისეთი როგორც საქართველო, როგორც ასპირანტი სახელმწიფო, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ყველა ამ სახელმწიფოს ძალისხმევას იმისათვის, რომ საერთაშორისო უსაფრთხოება იქნეს უზრუნველყოფილი და საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად გვაქვს ძალიან ბევრი მსხვერპლი გაღებული ერთად.
Ամրիկիս ախմցիպոմ դիվնիս մուադգիլիս վիզիտի թպիլիշի սավուբարի շեղխեբա շերթեբուլ շտատեպիստը սակրտուլոս ուրդիրթոբստը սամամալու պերսպեկտիվաս։ Չախոդրեպի գայի մարդամ մարդուլ գունտան դա օպոզիցիաստան Ախլիս ամերիկե շերթե բոլիշտատեպի սախանցիպոն դիմնիս մոյատգելի սադամիանի սուպլվեպի սակիտխշի, շեխոյդրեպի շայիզլեպ այդկո սամոկալոքո սեկտորդանդա ասև է ոպոզիցիս արմոմատգենլեպտանդա մարդոլի գունդիս Հիտոտիտո սատիս գանմալովաշը ջերթավա դուզրա ձեի ասարգա ու կթեպի է շեխոդրիս ասրուլ է բիշեմդեկ կոմենտարեպի թումցած նոբելի արիցրով մոգույանեպի թիսուկա սոցիալուրի կսելիս սաշուալեպիտ կավուրցալեպ Հոգործ թավատ օպոզիցիիս ծարմոմատգենլեպի ացխադեպ են, մատ իսա ու պրես պոլիտիկ ուր վիթարեպաստան դակավշիրեպիտք է գանաշի ու պրոքոնգրետուլատ ուծխովրի գավլենեպիս գամջիրուալովիշ է սաղեպ միղեպուլի կանոն պրոեկտի շեմ դեկ գանույթարեպուլ մովլենեպս ատամ նոպոզիցիս արմոմատգենևի անբոբենրոմ թավա դիսինի ախմովանև են կարտվելի խալխիս խմաստա սորետ էս խմար ովործ թավա դանբոբեն միացուտինես Ես արիս գարդել տեղի մոմենտի սակարտոլուս իստորիաշի, ես հետի շեպասեպաքոնդա սախոցիպով դյունիս մուադգիլստը, ես արիս սասիցոց խլո մոմենտի սակարտոլուս մոգալակե էիպիստիս ավերիկի շերթերբուրի հոգոր ունդա դավիցրատ խմեպի, սակարտոլոս մոգալակե էպիստույս, ռով սակարտոլոս մոգալակե էպիս նելայիքոս աղսուրլեպուլի։ Հես մթավարի արջևնեպի կետտեպա թավի սուպալ դա Սամարթլիան արջևնեպս է, Հիս շետեգադած սակարտոլոս մոգալակևիս նեբա ունդայիս ախոս արջևմը շետեգզերած գամոյիցոս խելցուպլեպիս մշույդոբի են ծուլիլեպաս, դա ես մոգցեմ շեսազլոբլոբասրով աղվատ գինոտ չոնի ուրդիրթովեպիս ռատագել պարտնիորեպան Հիրվալի դեմ տավարի արիսիսրով, ես վիզիտի ստորետ իկիտան գաղոնդինարը ովդերոց ձա լիանարի աժեշպոտեպուլի չվենի ամերկելի պարտնորեմի սակարտոլոշի դեմոգրատի սուպուսությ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  Մարդոլի գունդիս սամից արմոմատգենելի ինգոպեպո դա ուզրազեի աստան շեխոտրազը ես դեպուտատեպի իկրեն Մարիամ լաշխին ինոցի լոսանի մակա, ոչ որիշույլի ռոգործ դեպուտատեպմը շեխոտրիս դասրուլ է բիշեմ դեկ գանացխատես մատտույս դա միած ոտոն մաս դետալուր ինպորմացիա, ստորետ ինպորմացի էպիս պարգլեպշի կալմա դեպուտատեպմա ուզրազեիաս միած ոտես ինպորմացիա որի աթաս ոտցիցլի սա պարլամենտո արջոնեպտան դա կավշիրեպիտ, դա ռոգործ կալի դեպուտատեպի նացիլ օպրիվաս բոպսամ կանոնի սիրգուլիվ ու պրո դետալուրատ գանի խիլես։ Հանդա շեսազվելուված ու է սա ուպրա բերսակ իտխս է, մաչորիս պրոբլեմ ուրսակ իտխած ես դար ատկման ունդակ իդև էրտխել կարգի շեսեզվելուվայի խորում կագույ զիարեպին է էրտմայ
არგუმენტებით მიგვეწოდებინა ჩვენი მოსაზრებებით და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ პოლიტიკურ დიალოგს და დიალოგს ჩვენს პარტნიორებთან არ აქვს ალტერნატივა. სანქციების დაწესებით მუქარით ნამდვილად ვერ მოხდება ურთიერთობების გადატვირთვა, ამაში გეთანხმებით აბსოლუტურად. ჩვენი სურვილი კიდევ ერთხელ და ჩვენი მიზანი არის და დარჩება ის, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ჩვენი ურთიერთობების დინამიკა იყოს პოზიტიური, ეს ჭირდება საქართველოს, ეს ჭირდება ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ამ მიმართულებით გავაგრძელოთ მუშაობა. სახელმწიფო დივნის მოადგილეს ჰქონდა სრული ინფორმაცია იმ პროცესებთან დაკავშირებით, რომელიც განსაკუთრებით 2020 წლის გაყალბებული პივიტიდან და რევოლუციური სცენარებიდან დაწყებული დღემდე ხდება. მათ შორის ჩვენი სულისკვეთება და ჩვენი გაცხადებული მზაობა დასავლეთთან, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების შემთხვევაში, ჩვენი ურთიერთობების პოზიტიურ ჭრილში გადატვირთვასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ დადასტურება იმისა, რომ საქართველოს და ქართულოცნებას მთელი ამ პერიოდის მანძილზე, როგორც და არაერთხელ დადასტურებულა, გვაქვს მიზანი, რომ გავხდეთ დასავლეთის ნაწილი და ჩვენი მხრიდან ამისთვის ყველაფერი გაკეთდება. ოპოზიციის წარმომადგენლებთან და მართველ გუნდთან შეხვედრამდე უზრაზეია შეხვდა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. მათთან შეხვედრის დასრულების შემდეგ კი თავად განცხადება გაავრცელა სოციალური ქსელის საშუალებით, სადაც აღნიშნა სახელმწიფო მდივნის მოადგილემ, რომ სამოქალაქო სექტორი საქართველოში მნიშვნელოვან როლს ასრულებს დემოკრატიის განვითარებისთვის, ასევე ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანებისთვის. ცნობილი არის, რომ ხვალ სავარაუდოდ უზრაზეია შეხვდება სამოქალაქო სექტორის სხვა ნაწილსაც. მადლობა თათია. თათია მაყაშვილი იყო პირდაპირ ეთერში. ფრაქცია ქართულმა ოცნებამ ამნისტის პროექტი დაინიცირა. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, დოკუმენტი ჰუმანიზმის პრინციპებსა და საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვის ინტერესებს შორის სამართლიან ბალანსს ეფუძნება. რატია ნათამიშვილის განმარტებით, ამნისტია შეეხება 2024 წლის 1 ივლისამდე ჩადენილ მთელ რიგ დანაშაულებებს. ამასთანავე 1 მეექვსედით შემცირება დამატებით შეეხება დაახლოებით 225 მუხლს. დეპუტატის თქმით, ამნისტია განსაკუთრებულ მიდგომას ნერგავს პრობაციონერების მიმართ და პირობითი მსჯავრი 1 წლით შეუმცირდება დაახლოებით 7000 ადამიანს. მისი პირველი მოსმენით მიღება რიგგარეშე სესიაზეა დაგეგმილი. ამნისტია შეეხება 2024 წლის 1 ივლისამდე ჩადენილ მთელ რიგ დანაშაულებს. კერძოდ, საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 66 მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულს. ამასთანავე სახელდებით ჩამოთვლილი 66 მუხლის გარდა 1 მეექვსედით შემცირდება დამატებით დაახლოებით 225 მუხლი. პროექტი ადგენს ამნისტიის შემდეგ ფორმებს: პასუხისმგებლობისა და სასჯელისგან სრულად გათავისუფლებას, სასჯელის 1/2 შემცირებას, ასევე 1/4 შემცირებას, სასჯელის 1/6 შემცირებას და პრობაციონერებისთვის პირობითი მსჯავრის 1 წლის შემცირებას. ამნისტია არ შეეხება მკვლელობისათვის ნასამართლებ პირებს, ნარკორეალიზატორებს, სქესობრივ დანაშაულებს, ყაჩაღობას, ტერორიზმს, კორუფციულ და სამოხელეო დანაშაულებს, ქურდულ სამყაროს, კონვენციურ დანაშაულებს, ტრეფინკინგს და სხვა მძიმე და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებს. 2024 წლის 26 ოქტომბერს დამარცხდება ლიბერალური ფაშიზმი საქართველოში. 2025 წელს კი უნდა იყოს ლიბერალური ფაშიზმისგან სრულად გათავისუფლების წელიწადი. ასე გამოეხმაურა ირაკლი კობახიძე აქტივისტისა და ორგანიზაცია ნაბიჯის დამფუძნებლის დავით ჩხობაძის მხრიდან ჯანდაცვის მინისტრის შეურაცხყოფის ფაქტს. მისივე თქმით, ყველამ უნდა შეიკავოს თავი ემოციებისგან და შეგუოს გამჭვირვალობას. კობახიძის განცხადებით, ჩხობაძის ორგანიზაცია ფინანსდება კეზერაშვილი ჩიქოვანის და კონკრეტული უცხოელი დონორების მხრიდან. ამ პროტესტის ავტორი იყო ეგრეთ წოდებული გულცხელი ახალგაზრდა, რომელიც შემდეგ შემთხვევით აღმოჩნდა ნაცმოძრაობის აქტივისტი, კერძოდ ნაცმოძრაობის ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ნაბიჯის ლიდერი, ვინმე ჩხობაძე. Ну, საინტერესოა, რომ ეს ორგანიზაცია პარალელურ რეჟიმში ფინანსდება ჩვენი ინფორმაციით, ერთი მხრივ გეზერაშვილი დიმა ჩიქოვანის მხრიდან და მეორე მხრივ კონკრეტული უცხოელი დონორების მხრიდან. Ну, ეს ადამიანი აპროტესტებდა იმ კანონის მიღებას, რომელიც საფუძველზეც მას მოუწევს საკუთარი შავი ფულის გასაჯაროება. Ну, მესმის რო არ მოწოს არავის გამჭვირვალობა
და გამჭრალობა არ არის კომფორტული საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულებას და ადამიანების არ არის კომფორტული, თუმცა მოუწოდებ ყველას რომ თქვენ ემოციები სამცხოვრო რომ ეს ლიბერალური ფაშიზმი მიზანმიმართულად და კოორდინირებულად ფინანსდება უცხოური წყაროებიდან დონორი ორგანიზაციების მიერ, რაც მე ვიტყოდი არის თანაშაული ქართული საზოგადოების წინაშე. 2024 წელი იქნება ლიბერალური ფაშიზმის დამარცხების წელიწადი, 26 ოქტომბერს დამარცხდება ლიბერალური ფაშიზმი საქართველოში, ხოლო 2025 წელი უნდა იყოს ლიბერალური ფაშიზმისგან ქართული საზოგადოების, ქართული სახელმწიფოს, ქართული პოლიტიკის სრულად გათავისუფლების წელიწადი. პრემიერ-მინისტრის ამ განცხადებას მოყვა პოლიტიკური შეფასებები. პოლიტიკოსებს ასახთან უდარაჯებენ და მათ მიერ დაკირებული პირები თავს ესხმიან. Და აი ასეთი ძალადობის შემდეგ რომ გამოდის პრემიერ-მინისტრი და აცხადებს რომ თურმე ვიღაცას ასე თქვა სულიერი ტკივილი მიაყენეს სიტყვიერი შეზახილის გამო და მონას ეძახდნენ და მგონი ეს არის უზნეობა როდესაც ღალატობ ქვეყანას და როდესაც ხარ დეპუტატი რომელიც იღებ იმკავანებს რომელიც ინტერესებს ემსახურება უნდა იცოდე რომ ერი ყოველთვის გამოგიძებნის შესაბამის სახელზე მე მგონია რომ 2024-ის მეორე ნახევარი და 25 წელი ეს არის ამ ლიბერალური ფაშიზმის დამარცხების წლები. ეს რადიკალიზმის ადგილი არ არის პოლიტიკაში. ეს რაღაც ფსევდო ლიბერალური ფაშიზმი რაც არის, რომ აი ღირსება უკან უნდა მოიტო ეროვნული ინტერესები უკან უნდა დატოვდო და იმსახურო ვიღაცების დადგენილ რაღაც წესებს, ან რაღაც ინტერესებს. არა ბატონებო, დამთავრდა ეს, როგორც არაზოს ისე ვართ ერი და ბერი გაერთიანებული, რომ 26 ოქტომბერს ქართულმა საზოგადოებამ, ქართულმა სახელმწიფომ გაიმარჯოს. ეს ყველაფერი საქართველოში უნდა დამთავრდეს და საქართველოში ნამდვილად უნდა იყოს ადგილი და ასპარეზი მხოლოდ პოლიტიკური ბრძოლისათვის, იდეების ბრძოლისათვის, მათ შორის ლიბერალური იდეისაც და კონსერვატორული იდეისაც, ცენტრისტული იდეის, მემარცხენე იდეის, ყველაფრის. ოღონდ ეს არ უნდა იყოს იმ რადიკალიზმით, იმ ტროცკისტული და ფაშისტური მეთოდებით გაჯერებული, რომლის სახალისებასაც სამწუხაროდ ჩვენ დღეს უყურებთ, მათ შორის უცხოური დაფინანსებით. და კონფიგურაციის წარდგებიან პოლიტიკური პარტიები არჩევნებზე. ოპოზიციის ნაწილი ერთიანობის მნიშვნელობაზე აკეთებს აქცენტს. ნაციონალური მოძრაობის შემდეგ გაერთიანების შესახებ პარტიებს დროა გირჩი მეტი თავისუფლება და ახალმა განაცხადეს, სადაც მოლაპარაკებების მიუხედავად პარტია ლელო არ არის. ლელოში განმარტავენ, რომ მოლაპარაკებები სხვა გაერთიანებებთან დაკავშირებით გრძელდება და საბოლოო გადაწყვეტილებას ამომრჩეველი მალე შეიტყობს. წინასაარჩევნო კამპანიას იწყებს კიდევ ერთი ახალი პლატფორმა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის განახლებულ შემადგენლობასა და გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელს აერთიანებს. კამპანიის დაწყება ნაციონალურ მოძრაობას მორიგიში და დაპირისპირების ფონზე უწევს. არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობას აპირებს გახარიას პარტია, ასევე ევროპული საქართველო და პარტია გირჩი. ქართული ოცნება კი დარწმუნებულია, რომ ოპონენტების გადაჯგუფებები უპერსპექტივოა და მხოლოდ პარტიულ მიზნებზე გადის. ჩვენ მთავარი განაცხადი ერთიანობასთან დაკავშირებით არის გახსნილობა, ღიაობა, თანამშრომლობა, ერთიანობა ყველასთან, საქართველოს თითოეულ მოქალაქესთან, ვისაც სურს ხელისუფლების ცვლილება. ამიტომ ძალისხმევას არ დავიშურებთ, რომ ერთიანობით ეს ხელისუფლება დავამარცხოთ და საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორებთან აღდგენილი ურთიერთობებით კეთილდღეობა მოვიტანოთ საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის. ჩვენ ვიქნებით ჩვენ საქართველოს მოქალაქეების გვერდი, ჩვენ პარტიული იდენტობითვე და არ განვიხილავთ ნაციონალურ მოძრაობას როგორც არანაირ პარტნიორს, არც არჩევნებამდე, არც მის შემდგომ. სანამ ლელო ბოლომდე განაცხადებულა, მანამდე ის გვირჩევნია ნაციონალურ მოძრაობას შემდეგ პარლამენტში. პროდასალურ ოპოზიციაში არის ძალიან ბევრი გონიერი და ჭკვიანი ადამიანი, რომელსაც აქვს რესურსი, რომ ემსახუროს საქართველოს, სწორედ აქ ხედავს ლელო თავის მიზანს და ამოცანას ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორების პროცესში ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი წამყვანი პოლიტიკური აქტორი. ჯობდა რომ ნაცები ერთი პარტიით გადიოდნენ არჩევნებზე, მაგრამ ორსაც არაუშავს. რაც შეეხება ლელოს და გახარიებს, ლელო არის, როგორ გითხრათ, მოკლეკაბიანი, ლამაზი გოგოსავით საფეხბურთო მოედანზე. ყველას უნდა ის თავის გუნდში იყოს, ოღონდ არა იმ მიზნით, რასაც ფეხბურთის თამაში ქვია. მე მგონი ასე იყვნენ გვარამია და მისი მეგობრებიც და გახარიას და მის მეგობრებსაც იგივე მოტივები ამოძრავებს ლელოსთან დაკავშირებით. როგორც მოკლეკაბიანი ლამაზი ქალი ელვარებს სადღაც, ისე ელვარებს ლელოს ფული. ოღონდ საფეხბურთო მოედანი არ არის ამ ელვარების ადგილი.
ისევე როგორც ლელოს ადგილის მაინც და მაინც არ არის ქართულ პოლიტიკაში. ის რომ კოლექტიური ნაცმოძრაობა ახლა დაშლილ მდგომარეობაში ცდილობს რომ რამდენიმე ნაწილად გავიდეს არჩევნებზე, ამას აკეთებს უცხოური ძალები, რასაც ჩვენ ვამბობთ, ხო? ისეთ პიროვნებებსაც კი დააკავშირებს ერთმანეთთან, რომლებიც ვერ იტანდნენ, ერთმანეთს საჯაროდ ლანძღავდნენ ერთმანეთს. ესეც ხდება, ხო? მელია ჩაახუტეს გეზერაშვილს, გვარამია დაუსვეს თავზე და ათქმევინეს, რომ რუსული რუბლები კარგი ყოფილა თურმე და რუსეთს უნდა ვებრძოლოთ შარლის შახდით. აი ეს გაერთიანება შეკრეს ახლა უცხოურმა ძალებმა. სხვასაც შეეცდებიან, მაგალითად ხაზარაძე გახარიას ათქმევინებენ ერთმანეთზე, რომ ვეძებდი როგორც მტერს და შევხვდი როგორც მოყვარეს და მერე თავზე დაუსვავენ სავარაუდოდ ზურაბიშვილს. აი ამ ჯგუფებისგან, ლუზერებისგან, განულებულებისგან, ხელმოცარულებისგან რა შედეგი უნდა მიიღონ არჩევნებზე? არაფერი. შექმნილი ემისთვის, რომ რაღაც ცენტრებიო, რაღაც ვიღაც ჭკუათ ყოფილ მეტყობა ურჩია, რომ უნდა შეიქმნას ეს ცენტრები და შემდეგ რომ დარჩებიან მიღმა, ბარიერს მიღმა, გაგვიყალბეს, სწორედ ჩვენ ვიგებდითო, ხალხის ხარდაჭერით ვიყავითო. აი ამისთვის კეთდითო, რანაირად შეიძლება? ბიჭო, ცალკე რო იყავით, 1%-იც არ ქონდა არც ერთს. პარალელურად მოძრაობა აირჩე ევროპა და აფუძნეს საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმა, მათ შორის არის პრეზიდენტი. ინიციატორების თქმით, 18 ივლისიდან 26 ოქტომბრამდე მთელ საქართველოში და ქართულ ემიგრაციაში დაიწყება კამპანია 100 დღე გამარჯვებამდე. გონიზების მონაწილეებს სიტყვით მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა. სალომე ზურაბიშვილის თქმით, 26 ოქტომბერს არჩევნებზე ქვეყნის ბედი გადაწყდება. წაიკითხეს მანიფესტი, რომლის მიხედვითაც 2024 წლის 26 ოქტომბერს საქართველოს მოქალაქის მნიშვნელოვანი ვალდებულება ახალგაზრდული საპროტესტო ტალღის მხარდაჭერა არჩევნებზე მისვლა და ევროპული არჩევანის გაკეთება. როგორც გონიზების შესავალში მისმა ერთ-ერთმა ორგანიზატორმა განაცხადა, საზოგადოების ფართო მონაწილეობით უნდა შეიქმნას სტრატეგიული დიალოგის პლატფორმა საქართველოს განვითარების გრძელვადიანი გეგმის შესამუშავებლად. ეს სტრატეგია კი უნდა გახდეს საბაზისო დოკუმენტი მომდევნო მთავრობებისთვის. ჩვენ არ გვექნება ჩვეულებრივი არჩევნები. ეს არ არის რაღაცა საარჩევნო კამპანია თუ არა, მე როგორც პრეზიდენტი აქ არ ვიქნებოდი. ეს არის ქვეყნის ბედის არჩევანი. ეს არის ჩვენი მომავლის არჩევანი. ეს არის ნამდვილად რეფერენდუმი. და ამ რეფერენდუმში საქართველოს საზოგადოება არის ერთი მხრივ, მეორე მხარეს არის ხელისუფლება, რომელსაც მას გაუკეთა ჩვენ მომავალს უზურპაცია. არ შეიძლება ჩვენ ამაზე დავთანხმდეთ. აქ საჭირო არის, რომ გაერთიანდეთ, შევასრულოთ ის ქარტია, რომელსაც ყველა პარტიებმა ხელი მოაწერეს, ან თუ არ მოაწერეს ჯერ ამბობენ, რომ ეთანხმებიან. ძალიან ცოტა დრო იქნება არჩევნების მერე იმისთვის, რომ შევასრულოთ ის იქ, რაც იქ წერია. ძალიან ცოტა დრო გვაქვს, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ გაყინულ მდგომარეობიდან, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ პარტნიორებს და მათ დავაჯეროთ, რომ ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ გზას და უნდა ხელახლა გაგვიხსნან ყველა კარი, რაც დღეს არის ნახევრად მიხურული. პრეზიდენტი და არასამთავრობო ორგანიზაციები საკონსტიტუციო სასამართლოსგან სარჩელის განხილვის დასრულებამდე უცხოური გავლენის დაფინანსების შესახებ კანონის მოქმედების შეჩერებას მოითხოვენ. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრის შემდეგ მესამე სექტორის წარმომადგენლებმა და იურისტებმა განაცხადეს, რომ მუშაობენ საკონსტიტუციო სარჩელზე, რომელსაც უახლოეს დღეებში შეიტანენ სასამართლოში. პარალელურად საკონსტიტუციო სარჩელზე პრეზიდენტის მუშაობს, რომელიც ხმაურიანი კანონის არაკონსტიტუციურად ცნობას შეეხება. კანონი, რომელიც რუსულ კანონად სამართლიანად მოინათლა, ყველაზე დამაზიანებელი და ყველაზე სახიფათო შედეგების მატარებელი არის, რომელმაც, როგორც ქვეყნის შიგნით გამოიწვია სრულიად სამართლიანად ყველაზე დიდი ვნებათა ღელვა, ქვეყნის ყველა მეგობარი და პარტნიორი იმედგაცრუებული დატოვა. ის მაინც უნდა მოხდეს სასამართლოს მიერ, რომ იმისთვის, რომ თავიდან იყოს აცილებული გამოუსწორებელი ზიანი, რომელიც შეიძლება მიადგეს სექტემბერში ამ კანონის ამოქმედებას, შეაჩეროს სასამართლომ მისი მოქმედება.
Блогер Уча Абашдзе, Мария Миашвили, сакме арсебит гансахлулат гагрдзелдеба. Дгэс пхарэбма, мткеце булэбэбис дасашвэбобазе имшэлэс процесси дахурул режимши мимдинарэобда. Моса мартлэм прокуратурис шуамдгомлоба, мткеце булэбэбис дасашвэбобазе нацилобрив даакмакопилап. Дацвис мхарэ чхрэкис шэдэгад мопоагули, мткеце булэбэбис даушвэбле цноба ситхода, рац моса мартлэм аргайзиэра. Цнобистуис Уча Абашдзе да Мария Миашвилс прокуратура пирати цхорэби сайдумлэс уканонот мопоагуле საბრძოლო მასალის მარც საწინააღმდეგო შეძენა შენახვას ედავებ დაკავებულებიც არდგენილ ბრალდებას არ აღიარებენ. Нацис Харис конда мотхнули чхрекис да мисапхрозо мопоевули мткецебулоების დაუშვებლობა იმ მიზეზების გამო და იმ საფრთხეების გამო რომ ამ საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების დროს არსებით ოდეყო დარღვეული საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის დაწესებული სტანდარტი და ასევე საერთაშორისო სტანდარტი როგორც მოსალოდნელი იყო სასამართლომ პროკურატურის შემოადგენლობა დააკმაყოფილა დაცვის ხარის მткецებულოების დაუშვებლობის შესახებ ხოლო დაცვის ხარის შემოადგენლობა პროკურატურის ხარის მткецებულობათა დაუშვებლობის ცნობების შესახებ დააკმაყოფილა მიუხედავად იმისა, რომ ისინი პროცესზე მიუთითებდნენ ბრალდების მხარის მიერ მტკიცებულებათა მოპოვებისას კანონის არსებითი ხასიათის დარღვევაზე, მათ თავად დაარღვიეს კანონი მტკიცებულებათა მოპოვებისას და ეს გახდა სწორედ მათი შუამდგომლობის დაკმაყოფილებაზე უარის თქმის საფუძველი. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე ასევე საქმე გადაეცა არსებითად განსახილველად და ჩაინიშნა არსებითი განხივის ხდომა, ვინაიდან საქმეში მოპოვებული მტკიცებულებები ალბათობის მაღალი ხარისხით ადასტურებს Уча Абашидзეს და მარია მიაშვილის მიმართ წარდგენილ ბრალდებას. საქართველოს საფეხბურთო ნაკრების წევრების მიმართ მუქარის ფაქტზე ერთი პირი დამნაშავეცნეს, საუბარია 2022 წლის პერიოდზე. განცხადება პროკურატურამ გაავრცელა, სადაც აღნიშნულია, სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებები დადასტურდა, რომ ბრალდებულმა საქართველოს ფეხბურთის ეროვნული ნაკრების წარმომადგენლებს საკომუნიკაციო აპლიკაციის მეშვეობით ხმოვანი შეტყობინება გაუგზავნა, სადაც ნაკრების ძირითად შემადგენლობაში კონკრეტული პირის არყოფნის გამო უკმაყოფილება გამოხატა და როგორც ნაკრების ფეხბურთელებს, ისე ფედერაციის წარმომადგენლებს სიცოცხლის მოსპობ და ჯანმრთელობის დაზიანებით დაიმუქრა. სასამართლომ გაიზერა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და ბრალდებულს ერთი წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. ნათქვამია პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Юстиции Саминистро Сагранто программис фарглебши сажил ахсулебис сасамартлис ахали сахамцгонело гамоица. Кребули аертенебс пенитенциури кодексис нормата анализ сажил ахсулебис пероши саконституцио сасамартлос практикаса да адамянис уфлебата европули сасамартлос гадацватилебс. Ахали сахамцгонело ганкутмлия рогорс дарги специалистебиствис юридиули факультетис студентебис да пенитенциури самсахури санамшромлебиствис асеве сажил ахсулебис пероти даинтересебули мкитхвелиствис. Шехотрис монацлебма საუბრეს საჯელ აღსრულების სამართლის ახალი სახელმძღვანელოს აქტუალობასა და საჯელ აღსრულების სამართლის მიმართულებით ცნობიერების ამაღლების მნიშვნელობაზე. დღევანდელი ღონისძიებაც ნამდვილად დასტურია იმისა, რომ ამ პროექტების განხორციელებას კონკრეტული ხელშესახები შედეგები მოსდევს. Რაც თავარია, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ითანამშრომლოს სამეცნიერო საზოგადოებამ და სახელმწიფო დაწესებულებამ. ამ სახელმძღვანელოში ასახული არის როგორც საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის და აი ეს ინოვაციური მიმართულებები, რაც იუსტიციის სამინისტროს სწორედ ამ ახალი კოდექსის ფორმატში დანერგა, ასევე განხილული ული არის კანონქვემდებარე აქტები, განხილული არის საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილება სხვადასხვა მიმართულებებთან დაკავშირებით. წიგნში ასახულია ახალი პენიტენციური კოდექსის ნორმების ერთგვარი კომენტარი, ერთგვარი მეცნიერული ანალიზი, რაც ხელს შეუწყობს როგორც ამ დარგის განვითარებას, ასევე ამ საჯელ ახსრულების სამართლის სწავლებას. საქართველოს 3 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც 5.6%-ით აჭარბებს წინა წლის მაჩვენებელს, საუბარია 2024 წლის ბოლო ორი კვარტლის მონაცემზე. მნიშვნელოვანი ზრდა ფიქსირდება როგორც საერთაშორისო მოგზაურების, ისე საერთაშორისო ტურისტული ვიზიტების კუთხით. ზრდის მნიშვნელოვანი მაჩვენებლები დაფიქსირდა ავიარეისებისა და მგზავრთნაკადის მიმართულებით. მიმდინარე წლის 6 თვეში საქართველოს აეროპორტები 3 მილიონ 205.000 მგზავრს მოემსახურა, რაც 30%-ით მეტია ვიდრე წინა წლის იანვარ-ივნისის პერიოდი.
განსაკუთრებით საგულისხმოა ის, რომ ჩვენი დივერსიფიკაციის პოლიტიკა ასევე ასახულია მეორე კვარტალში, განსაკუთრებული ზრდა ფიქსირდება ევროპის წევრი ქვეყნებიდან ჩამოსული ტურისტების კუთხით, დიდი ბრიტანეთიდან განსაკუთრებით გამოკვეთილია გერმანია, საიდანაც დაახლოებით 30%-ზე მეტი ტურისტული ვიზიტი განხორციელდა ჩვენ ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ერთობლივად ემსახურება ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის გაძლიერებას. 14 ივლისს საფრანგეთი ეროვნულ დღესასწაულს აღნიშნავს. ბასტილიის დღესთან დაკავშირებით საფრანგეთის საელჩოს ორგანიზებით იმართება მიღება. საქართველოში საფრანგეთის ელჩის განცხადებით წელს ეს თარიღი განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს, რადგან რამდენიმე დღეში საფრანგეთი ოლიმპიურ თამაშებს უმას მიძლებს. ღონისძიებას ესწრებოდა პოლიტიკური სპექტრი. აღნიშნულ ღონისძიებასთან დაკავშირებით ადგილზე იმყოფებოდა ქვეყნის პრემიერ-მინისტრიც. დღეს უზეიმობთ საფრანგეთის ეროვნულ დღესასწაულს. საფრანგეთის კრედო და დევიზი ცნობილია: თავისუფლება, თანასწორობა, ძმობა. ეს არის საფრანგეთის დნმ-ში. ფრანგი ხალხი ამღირებულებებით არის გაერთიანებული. სწორედ ამას უზეიმობთ დღეს ქართულ მეგობრებთან და პარტნიორებთან ერთად, რომლებსაც ვუსურვებთ იგივეს. წელს ჩვენი ეროვნული დღესასწაული განსაკუთრებულ კონტექსტში იმართება, რადგან საფრანგეთი პარიზში უმასპინძლებს ოლიმპიურ და პარაოლიმპიურ თამაშებს, რომლებიც ორ კვირაში დაიწყება. ეს არის შესაძლებლობა ჩვენთვის, რომ ყველა ერს, მათ შორის ქართულ მეგობრებს, ვუსურვოთ ბევრი გამარჯვება. ახლახან საქართველოს წარმატებები მოიპოვა ფეხბურთში. ვუსურვებთ გამარჯვებებს სხვა სპორტის სახეობებში და რასაკვირველია, მთავარი გამარჯვება, რასაც ვუსურვებთ საქართველოს, ეს არის, რომ წარმატებას მიაღწიოს ევროპულ გზაზე. თუმცა ამჟამად გაწევრიანების პროცესი გაყინულია. ქუთაისის ოპერის და ბალეტის თეატრი 55-ე თეატრალური სეზონის დასახურად ემზადება. საკონცერტო შესრულებით წარმოდგენილი იქნება გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორის ოთარ თაქთაქიშვილის ოპერა „მინდია“. აღნიშნული კომპოზიტორის დაბადებიდან 100 წლის თავს მიეძღვნება სეზონის დახურვა ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ხვალ 7 საათზე გამართება. წავსდები დებიუტით, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საპასუხისგებლოა. თვითონ ნაწარმოები ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ არის აბსოლუტურად ქართულ ელემენტებზე აგებული და ყველა ჩემი შესრულებული ნაწარმოები ქართული მოდის ყოველთვის გულიდან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პარტიაც ერთ-ერთი ჩემი საუკეთესო პარტია გახდება. დიდი სამზადისი მიმდინარეობს, ვინაიდან ჩვენ რემონტში ვართ მესხიშვილის დრამატულ თეატრში. საკონცერტო შესრულებით შესრულდება ეს სპექტაკლი. ყავს ბევრი დებიუტანტი. ასე მოხდა, რომ პირველად ვერიან ჩვენი მთავარი პარტიის შემსრულებლები ამ პარტიებს, ამით არის საინტერესო ალბათ და გამორჩეული ეს სპექტაკლი. ეს დღე ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენთვის პირადად კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი, რადგან პირველად შევასრულებ მზიას პარტიას და ამ როლის შესრულებამდე დიდი გზა გამოვიარე და მე ვფიქრობ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მზიას პარტია ჩემს რეპერტუარში ძალიან მნიშვნელოვან როლს დაიკავებს მომავალში. საქართველოს უზბეკეთის კულტურის ღებს მასპინძლობს ღონისძიების ფარგლებში ჯანსუხ კახიძის სახელობის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში უზბეკეთის სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრის კონცერტი გაიმართა. ორკესტრმა უზბეკეთის დამსახურებული არტისტის კამოლიდინ ორინბოევის დირიჟორობით უზბეკური ნაწარმოებები შეასრულა და მსმენელს ქართული კომპოზიციებით შესთავაზა. უზბეკური კულტურის დღეების პროგრამა საქართველოს მუსიკოსთა და კინოხელოვანთა დელეგაციას სტუმრობს. დავაწყლიანი პაუზის შემდეგ ქართველ ხალხს საშუალება აქვს, რომ ადგილზე უშუალოდ გაეცნონ უზბეკეთის მდიდარ კულტურას და ისტორიას. აღსანიშნავია, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტმა და უახლოეს წლებში ასევე უზბეკეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტმა საქართველოში განაპირობა კულტურული ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადაყვანა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს საქართველოსთვის, ჩვენი საერთაშორისო კულტურული ურთიერთობების პოპულარიზაციისთვის. ქართველი და უზბეკი ხალხი საუბრობს უზბეკი народе, два народа, которые говорят на двух языках, но очень близки. по душе, по ощущению культуры, искусства.
Мы знаем, что есть великая культура грузинского народа. Мы знаем, что грузинский народ очень любит музыкальное искусство, вообще в целом искусство. И поэтому для нас было очень волнительно. Чем твистиди пативико, ам дарбеши гамусладам шуэнери концерт из Дахуруа. Мадлиери вар картвели халхисром, асе мигвигезда могуисминез асе тиловациебит. Далиан момецонат квени культура, музыка, ромелиц цармо удгенлад ламазия. Уагнсат сасиамоно ак опнада комплиментебис мусмина. Имис шесахеб, ту рогор шевасрулет нацармо беби картвул энасе. Илья Чавчавадзис, литературул мемориал румузеум ши кризисули ситуация бис дрос, рогорица ахелонури катастрофа бит зарцуа за алдидоба ханзари культурули мемкудроубис кадарчани шесахан практикули воркшопи чатарда. Монацлеоба конкурси шедега черчаулма 22 специалистма мейгом. Тренинги моицавда исет нишнулован темапс, рогорица культурули мемкудроуба риски скуэш, катастрофа бис риски бис мартуа да сценаре бис аганго ситуация бис момзедеба да гадагегуа. Ჩვენს ქართველ კოლეგებს უზიარებთ გამოცდილებას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სფეროში, თუ როგორ უნდა მოხდეს ბუნებრივი კატასტროფების, კრიზისული სიტუაციების მართვა. Სამწუხაროდ, ბუნებრივი კატასტროფები ხდება ყველგან და მნიშვნელოვანია ვიცოდეთ მათი მართვა, როგორ უნდა მოვიქცეთ ამ დროს. Ამ ყველაფერს მიეძღვნა ეს ხუთდღიანი კურსი. Დღეს კი გავიარეთ სწავლება, თუ როგორ გამოვიტანოთ დაზიანებული ექსპონატები კრიზისის დროს და დავიცვათ ისინი. ვიქტორია და ალბერტის მუზეუმი გახლავთ ჩვენი პარტნიორი, იკომ საქართველოს პარტნიორი ამ პროექტში და ძალიან მოხარულები ვართ, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად პირველი შემთხვევა, როდესაც დიდი ბრიტანეთის მთავრობა ესეთ პროექტს აფინანსებს სხვა ქვეყნებისთვის და ეს არის მათი პრაქტიკა. ჩვენ გვყავს 19 მონაწილე საქართველოს მუზეუმებისა და მემკვიდრეობის ინსტიტუციების 22 ინსტიტუციიდან. მომბეი ქსაძე ამით დასრულებული აქვს, მადლობთ ყურადღებისთვის.